Полициям финансовый саргеблис мирабис мизнит компьютерул системаши унебартво шехцевис да диди одинобит курдобис бралдебит 4 пири даагава гамоძიებით დადგინდა რომ ბრალდებულებმა ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით მოქალაქეების მოტყუების გზით მათივე მობილური ტელეფონების საშუალებით უნებართვოდ შეაღწიეს საბანკო ანგარიშებზე საიდანაც დიდი ოდენობით თანხები საკუთარ ანგარიშებზე გადარიცხეს გამოძიების ამ ეტაპზე დადგენილია რომ დაზარალებულებისთვის მიყენებულმა ზარალმა 100,000 ლარს გადააჭარბა დანაშაული 6-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.